ცოტახნის წინ დასრულდა პარტია ახალის პოლიტიკური საბჭოს ხდომა, რომელზეც პარტიის წინაშე არსებული გამოწვევები განიხილეს, ისაუბრეს დასახულ ამოცანებთან დაკავშირებით. ლიდერები განმარტავენ, რომ ეს არჩევნების შემდეგ პარტიის პოლიტსაბჭოს წევრების პირველი შეხვედრაა. განსაზღვრეს სამოქმედო გეგმა, რომელშიც იგულისხმება ბრძოლა ბოლომდე. ნიკა გვარამია აცხადებს, რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. ყველა რეგიონიდან მოსული დელეგატი იყო. ეხლა პოლიცაბჭოსი ყველა ერთმანეთს გაუცვალეთ ჩვენი დამოკიდებულებები, დავაჯამეთ არჩევნებიც, როგორ მოგყარეს არჩევნებიც ისიც და ასევე რა ვითარებაა ყველგან რეგიონებში. გეგმის მიხედვით მიდის ყველაფერი, არავინ არ უნდა იდარდოს ის საკითხი, რომ თითქოს არაფერი არ ხდება. დღეს ასევე ვილაპარაკეთ იმაზე, რომ პარლამენტში არავინ არ შევდივართ, კიდევ ერთხელ დაუდასტურეთ ერთმანეთს ეს. აუცილებლად იქნება საჯარო განცხადება. რა გამოწვევის წინაშე ვართ, რა ამოცანები აქვს პარტია ახალს კოალიცია ცვლილებებთან ერთად ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, და ეს ბუნებრივი ბრძოლის მომდენო ეტაპი და ბუნებრივი პროცესია, როდესაც შენ თანამებრძოლებთან მთელი ქვეყნის ფარგლებიდან ხვდები დღეს თბილისში, რისი შესაძლებლობა ჯერჯერობით არ ყოფილა 26 ოქტომბრის შემდეგ.